Dzień dobry, kochanie. მოკლედ, აი ხა ჩემ ლოკაციას განახებთ, სადაც მოდივარ ხოლმე. კაი ადგილია ძალიან რა, ხანდახან მისწორდება ხოლმე აქ მოსვლა და ხედებით ტკბობა რა. აი ესე გამოიყურება მდინარის პირას. იქ აი ისი კრაკოვია, სადაც სუხიშვილები ატარებენ ხოლმე კონცერტს. აქეთ კრაკოვის ბალონია. და ესე ჩაყოლებაზე დღეს სხვათა შორის ძალიან სავსეა კრაკოვი, თან შაბათია, იასნად, თან სეზონია, ძლივს დათბა, როგორც იქნა და ხალხიც გამოვიდა გარეთ, როგორც მე. გამარჯობა. დობიძენია.